მოგეს ალმე ბიცო ყველას. სიკეთეს და სიხარულს გისურვებთ. ახალი თაობა მარფილი არის ის გარდა იმისა, რომ თვითონ სამშობლო უყვართ და არც ისტორია ეციან, არც საწყო და არც მომავალი და ისე არიან რა. ევროპული საქართველო უნდა თმა და პარტიაც ესეთი ევროპული საქართველო ასე ცოტა ესეთი კომიკური ვითარება, არა ევროპული საქართველო. აი ევროპული ადამიანური საქართველო იყოს, აი ევროპული, რა ამერიკული, ისე იაპონური. ამ გამოთაყვანოთ ეს არ. ადამიანური გამიწყე რა, ადამიანური ცხოვრება შეიძლება ათმინდა ევროპული საქართველო. ეს ევროპა გადმოიტანოთ აქ. გადმოიტანეს მე რა, ვინ მე არის ევროპელი ქართველი. თან კიდე ეს რელიგიის დონეზე აიყვანეს ტერმინი ევროპული საქართველო. ევროპა არის ტერიტორია, კონტინენტი, 54 სახელმწიფოთი და ძაღლ პატრონს ვერაცნობს იქა, რომელი ევროპა, ჩეხეთი, უნგრეთი, რუმინეთი თუ რა? თუ რა ისეთი შეხმატყილებული არიან ახლა იმის დედავატირე? რომელი ევროპა? ფრანგები, გერმანელები, გერმანელები ფაშისტები იყვნენ, ფრანგები რაღაცა ათეისტები და მთელი სისხლის ღურები იყო. რომელი ევროპაზეა ლაპარაკი? ვერაფრით ვერ გავიგე რა. ხო და იქ მე სად ამერიკას, სად ევროპას რა ისე ძალიან დიდი სხვაობა არის. ამიტომ ესეთი მატრაბაზობა ქართველებს რო ახასიათებთ რა, ევროპული საქართველო. ბოკერია თავის სოლით რო არის და ორივეს როგონია რომ ევროპელები არიან. რა ეტყობათ ან გარეგნობით ან ლაპარაკით რომ ევროპელები არიან. იმას რო ყიდულობ ნივთებს ევროპაში დამზადებულს, ამიტომ ხარ ევროპელი და რაღაც მაკიას რო იკეთებ ევროპულად, რაღაცა გულის ამრევია რა. თვითმყოფადობაა საჭიროა, თვითმყოფადობა. ჩვენით უნდა ვიყოთ საინტერესო და არა სხვისით რო ხვდებით საინტერესო. ევროპით საინტერესო რო ხარ ეს არაფერი მისაბაძი. პირადად ჩემი აზრი ისით, რომ არც ევროპელი ვარ, არც ამერიკელია, მე ვარ ადამიანი ხო. ევროპელი და რაღაც და სასულელი არა, ან ევროპული ენა არის ჩვენი ენა თუ რა? ევროპაში არავინ არ ლაპარაკობს ამ ენას. ეს სპეციფიური ენა არის, ძალიან სპეციფიური და იმ დამწერლობაში 14 და რაღაცა ცენი რო ერთ-ერთი ქართული არის ხო თავისი მოხაზულობით და ხო იაპონურზე წინადგას გრაფიკული იმით და ჩინურზე და ტელეგრამებზე შესაბამისად ძალიან ესეთი კალიგრაფიის დონეზე ჩვენი ალბანი უფრო უკეთესია თუ დამიჯერებთ ვიდრე დანარჩენების ლათინურის გამოკლებით ხო და ეს ბერძნულზე წინადგას კალიგრაფიული თვალსაზრისით აი გამომხატველობის თვალსაზრისით უბრალოდ მარტივი და ძალიან ის არის რა ვიდრეს არაბული და რაღაცა ფაქტურად უნდა ხატვარი უნდა იყოს რომ ესე ჩინური და ესენი მასახნა კორეული. აი ეს უპირატესობა რაში გამოვიყენეთ ჩვენ? არაფერში. აი იმის მაგრად რომ ესენა ვინც მოგცა ის გააგვედიდებინა ამენი და ჩვენ ყოფილიყავით დაწინაურებული სულ საი მასხრათავიგდეთ ქრისტიანობა რა. ყველანაირ დღეს რაც მიდის საუბრები, ეს არის ქრისტიანობის შეურაცხყოფა რა, ეს პანსიონატზე ამბები. სვათაშორის მოსამართლემ კარგის გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ რა იმ ბავშვებს ად გადაყრიან? ქვეყანა არ არის. ეს ვიგინდა რა სპირიდონა კიდე რაღაცა დაფინანსებას რო იღებდა 9.800.000-მდე და რაღაც გადასხმები. ეს რაც ოფიციალური რაღაცა შექმნეს რაღაცა ეზოთერიული რელიგიები დაწესებულებები და რეცხავენ ამ ფულებს რა, იაკობის გამოსვლები როგორ არის, რაღაც სტალინი და რაღა ეს ხო? რა კავშირია ქამას და ამიტომ არ უკვე აჯაგრულია ხალხი და ფაქტურად მოსახლეობა ეს ქრისტესთან ტრაგედია რა შეიძლება თქვა რომ ქრისტესთან გაიგივება ხდება გამონაკლისში ჩემნაირი ადამიანები იქნებიან რომ ეს არაფერ კავშირში არ არის ქრისტიანოს მე ქრისტიანად ვრჩები არა ეს ტიპები გახარებულები არიან იქ ლაშაბუღაძეები ისინი და იმიტომ ესენ ხო ათეისტები არიან ლაშა ლიბერალები ლევან ბერძენიშვილი ლაშაბუღაძე ლიბერალები რა აი რო არის მითხა აი ეს რო არის იდეალი მათთვის ესეთი ცხოვრება კანადაში და საწყალები ესენი აქ არაფ ცხოვრობთ აი რამდენი წლებია ხო აქ დაიბადა ბავშვები აქ ჩამოყალიბდნენ აქ იზრდებიან ქართული ენაც არ დავიწყებიათ არაფერი და მაინც ვასწავლეთ რაღაცებს ხო და ესენი ამათ გონიათ ქრისტიანობა ეს არის სპირიდონა ფუჩუაშვილი ამას მე ფუჩუაშვილი დავარქვი რა ეს ავატყოფსი ავატყოფი ეს საქონელი რა ეს გაბანჩკურლები კაჩაღები ხო და ეს არ არის ქრისტიანობა ლაშა ბატონო და ლევან ბატონო ქრისტე დაამკვიდრე თქვენ თუ ინტელიგენტები ხართ და სვათაშორის ქრისტეს ინტელიგენტი უნდა არცელებდეს აგე პავლე ინტელიგენტი იყო ყველანაირად გამიგეთ ეს განაუგანათლებულესი კაცი იყო ხო სამი ენა რაც იცოდა იქ ის ენა რაც იყო ძირითადად ის ლათინური რომაული ებრაული აი ძალიან ცოტა ლიტერატურა, ფილოსოფია, მაგრამ არაფერს არ იძახთა იქიდან და აი ამას არცელებდა, იცით. და ყველას ეგონა რომ ეს თვითონ ინტელექტუალურად ღარიბი პიროვნება იყო, მაგრამ სადაც ჩანს მისწერილებში ხო?
ახლა ეს რაც მოხდა, გაუხარდათ ლიბერალებს, ჩვენსებდა მოგვარა ქრისტიანებს, რატოსებდა როგორ ამახინჯებენ ქრისტეს სახეს. რა სასიხარულოა ეგ? მე მას არც გამომამზეურებდი, პირადად მე დავამალავდი და გარდავქმნიდი ისედა, იმიტომ რომ ამის გამომზეურებას ხალხი მიყავს ნიჰილიზმამდე, ათეიზმამდე, იცით თუ არა? აი ესეთი პარადოქსალური მიდგომაც საჭირო არის მეგობრებო მოვლენის მიმართ, ხო? და აუ რა ალოქლოქთან მიჯვეს ლიბერალები და უკვე როგორ არიან, იცი, პარადსაც როა წყობენ, ახლა პრაიდი უნდა მოაწყონ 5 ივლისს, ხო, გადაიდო ყველგან, შეთავაზეს კანადაში მაისი გადმოიტანა ეს ივლისში. არ გაუქმებულა. ისრაელმა ხო ჩაატარა და ჩინ ქვეყნებმა გადადეს ეს. თვითონ ფსევდო კოვიდი რო არის და იცით რომ კოვიდი ჩვენ დღიდან დაარსებისა ვიზახით რომ შემოგდებული ვირუსი არის და ხელოვნურად არის და თავისი ამბიცია. ახლა ამას მე ვიძახი თავიდანვე. და ახლა უკვე ირკვევა რომ თურმე აგერ გამოჩნდნენ ვიღაცები რომ ეს მართლაც ესე არის და განგაში იწყება და პასუხისგებლობა. აბა უკვე გაუშვეს ეგ, გაშვებული ეგ, აი ვაქცინები, მთელი ამბავი, ვაქცინების ბოლოს ჩვენ ამის შედეგებს ვნახავთ 2 წლის მერე, რას გააკეთებს ეს ორგანიზმში. გამიგე და რა გააკეთეთ ცდები ადამიანებზე ჩაატარეს ეს, ააფარეს ეს პირბადეები 1, 2, 3-ნაირი. აი ეს ყველაფერი ეს დიდი დანაშაული მოხდა კაცობრიობის წინაშე, მაგრამ ვინც საერთო წერილი იცის, მიხვდება რომ ეს ღმერთმა დაუშვა. აი ღმერთმა დაუშვა, ხო იცით ეგ ღმერთი უშვებს მთელი პლანეტა არის უსაზიზღრეს მდგომარეობაში. ღმერთს, ცოცხალ ღმერთს ზურგი აქცია პლანეტამ. თან რო ჩემულობენ ქრისტიანობას კათოლიკები, მართლმადიდებლები, პროტესტანტები. სირცხვილი ამათ რა. ამიტომ ჩამოვარდა ეგა და იმან დაუშვა. ხელოვნურია თუ ბუნებრივი ღმერთი უშვებს, ხო იცით? აბა აქედან დასკვნები უნდა გააკეთოს კაცმა და ამას რო გამოსავალი ეს არის, რა ქვია, ვაქცინა, ეს კიდევ უფრო დანაშაულში შედიხარ. როგორც მაგალითად ისრაელის დაქცევას წინასწარმეტყველებს სამხრეთ სამეფოს დაქცევას ირემია და ისინი ეგვიპტეში გარბიან. თითქოს ახლა ეგვიპტესაც მიადგა ნაბუქოდონოსორი და იქ დედაეტირად გაქცეულ ებრაელებს რო იცოდეთ. მე ირგული ყველა სახელმწიფოს იპყრობს. ვერსად ვერ გაიქცევი რა. აი იმიტომ რომ დამნაშავე ხარ. და ჩამოთვლილე მე დანარჩენ წიგნებში 52-ში, 3-ში, 4-ში, 5-ში, 9-ში, 10-ში იმ ქვეყნების ბედი. იერემიას წიგნებში ესეა მე რო გავიცნობ და შეკუმშული ფორმით შეიძლება ეს გადმოცეთ, აღარ არის საჭირო დაწვრილები თქვათ, გადაგღალოთ, ხო, რა ხდება მერე და მერე. მართლა ირგული სუყველა ეს ედომი იქნება ეს ამონი, ჩემო ბატონო ხარიკ, პეტრა, ქალაქები ედომის დედაქალაქი პეტრა. მაგარი წინასწარმეტყველებია, იმიტომ რომ გაქცევას აზრი არ ქონდა, კერდა უჯერეს ღმერთს. ისინი ეგვიპტეში გაიქცნენ, ხო, ებრაელები, დანარჩენები. ან დროს იქ დარჩი რა, იქ დარჩი და დანგრეულები ააშენე ისე და ეგვიპტეში იქ წამოეწია, ხო, ბაბილონი იქაც მიწვა ეგვიპტეს. და ირგული სუყელა სახელმწიფოებს დედაუტირა, სუყელა დაეპყრო, მიწასთან გაასწორა. მერე თავის მხრივ ამასაც დასკვნა გამოუტანა განაჩენი. როცა მედია შეიჭრა ამათ ემაში და გაერთიანებული მედიისა და სპარსეთის სამეფო უკვე ძლიერდება და ბაბილონი არსებობას წყვიტავს. როცა უკვე ამას უკვე დანიელის წიგშიც ვკითხულობთ, ხვდებით. ასე რომ აი საქართველოსიც რა ხდება ახლა და აგასახარებელია ახლა რა, ლაშა ბუღაძეს რა უხარია. მაგას გონია მართლმადიდებლობა წარმოადგენს ქრისტიანობას. ან კიდევ ლაშა ბუღაძეს გონია რომ ქრისტიანობა არის მორალი. ქრისტიანობა არის ცოდვილი ბუნების გამოსყიდვა ქრისტეს მიერ და ცოდვილი ბუნების მატარებელი ყველა ჩვენთაგანი ვართ. ვინც გააცნობიერებს ქრისტეს უხმობს და მერე მასთან არის და ის არის ქრისტიანი და ის ახლა ჩვენ თუ გონიეს იესო ქრისტე ეთიკის პედაგოგი იყო და სიყვარულს ხადაგებდა ადამიანის ცოდვილი ადამიანის სიყვარულს რო ხადაგებს როი ხადაგებს არფერი არ გამოუვა. მაგრამ ცოდვილი ბუნება არ გაგიშვებს მაინც და ამ სიყვარულს შედეგი ექნება ბოროტება. და ეს არის ხო მთელი ლიტერატურის მასალა, რომელიც გადმოცემულია ყველა ფორმით, ეს პოემა იქნება, ლექსი თუ პროზა. განსაკუთრებით პროზა არის აქ წამყვანი. და რა გახარებული არიან ბიჭო, აუ სპირიდონა მეუფე და რა, მეუფე ეს არის. ჯერ კიდე რატო იხსენიებენ? იცი რა მეკვირს ბიჭო, აკრიტიკე ფაქტე სახელით მიმართე რა. აი შეურაცხყოფა რა ეს ქრისტეს, რა მეუფე, რის პადა რა ეწოდებებით რატო მიმართავენ? აი რატო არ მესმის რა? საერთოდ რატო უნდა მიმართოს ადამიანს წოდებებით რა? სახელია მისი და წოდება არც ბიბლიაში არც, აი მეფით მიმართავენ დავით სან სოლომონს.
სახელია ხო ღმერთის ინფორმაციის შემცველი ჩვენ თითოეულ ჩვენ სახეში და სახელში ღმერთის ინფორმაცია უნდა იდოს რათა ჩვენ თავს შეაგონოს ამ ინფორმაციამ რომ ჩვენ არ ვიქცევით სწორად ღმერთთან მიმართებაში ხო და ეგ კიდე ტიტულებით მიმართავენ აი დოქტორი ექსპერტი მეუფე ხო მოძღვარი ეპისკოპოსი ეპარქია ნაგავია რა მოფარებული ნაგავია ტიტულებს და ტიტულებით რომ შემოგტენიან ადამიანებს, არო დაждდება და იყვე ფილოსოფოსი, ფსიქოლოგი, დოქტორი. ადამიანი არ შეიძლება ეს არ ტრაბა ხო? ეს ტიტულები არ არის საჭირო რა. რა საჭირო ეგ რა? ვერ ვისწავლეთ, ვერ, ამიტომ, იმიტომ ეს ქრისტიანი არა ვართ და ჩანს კიდევაც ყველაფერში ეს. ამიტომ ახლა ეს ახლა რო ატხეს ეს ჭაჭყანი ეტყობა იქ ადგილების გათავისუფლება უნდა ყველას იმ როგორც პეტრეც ავას რატომ მეადგენ ხო ესეთ დონეზე ეს ადგილი უნდა გათავისუფლდეს შე რო გამდიდდი ახლა გალუშიანი გაუშხუილეს იქა თორე ამას ქონება კი არც ისე ჩამოართვეს ცოტა ხნით გადააყენეს არ მინდა მანდაც მიდის ეს პერტურბაციები მაგრამ რო ჩესვები გაიძგი ახლა ხალხი მოდის სემინარიებს ამთავრებს მგდელუკების ოხრად ცვენა არის საქართველოსში და ჯო აღარ ყდება ეს ამგდელი და ახლა რაღაცა უნდა ვქნა რაღაცა მოგიძებნო და ჩემი ნაცნობები უნდა შეუშხუილო იქა ხო? ესე ფიქრობენ ეგენი, საპატრიარქოსაც თავისი ნათესაური მიდგომა აქვს რა, გონიათ რომ თავრობაში არის მარტო ნეპოტიზმი და სამღვდელოებაში არ არის? თუ შეიგნებს მოსახლეობა, მას კაი თუ არა და დაღუპულია რა და ნახევარი ზომებით არაფერი არ გამომა რა. აშა ბუღაძის ახლა კრიტიკა ეს ახლა ქრისტე იქა და ჩემო კარგო. ქრისტიანობით დაუპირისპირდი ამ ვიკინდარებს და ქრისტე დავაბრუნოთ მოსახლეობაში 1600 წელი რომ მიტოვებული არის და იმიტომ მოგვაქვს ეს უბედურება. და პლანეტასაც იმიტომ აქვს ეს უბედურება და არაცდება უბედურება აპოკალიფსის თანახმად. ინდივიდუალურად კი მის ამას ის გადარჩება, როგორც ინდივიდუალურად ნოე გადარჩა. ამას ახლა ხო ვიცით რომ ეს ესეა რა. ამიტომ არის ჩვენ მაინც ვიფიქროთ ამაზე და კიდე ერთხელ მოგიწოდებთ თუ თქვენი ადამიანები გიყვართ, ის ადამიანები ვინ ჩაძირული არიან სამღვდელოებაში თელი შეგონები და იმით უნდა მოვარიდოთ ამას, აი ჩემი ძმა რო იყოს, мама ჩემი და ესა ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს ბოროტებას მოვაშორო ეგა და მე თვითონ დაუნიშნავ პენსიას, ოღონდ იქ არ იყოს ეგა რა, თუ ამის თუ იმას არ შეუძლია მუშაო. ხა მხოლოდ იმიტომ რომ სახელმწიფოდან ბიუჯეტიდან ფული მიიღო, ხა სპირიდონ ეს ყაჩაღი სპირიდონ. აი როგორ აპარავებენ ინცი ამ კაცს, აი მეცნიერ მუშაკიც რო ყოფილა ხო, სასაცილო არ არის მეცნიერ მუშაკობა საქართველოს რაც საბჭოთა კავშირი ჩამოიშალა, მას მე ყველა მეცნიერია მათ. ძალიან ადვილია მათ დოქტორი გახდე. მას მე გახდა დოქტორები, გენერლები. აღარ არის კონტროლი, რუსეთი აღარა კონტროლებს ევროპა მაგასა და საძმაკაცოთ ისე გახდები. ივანიშვილი არის ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი. თუ კანდიდატი. რამე გაგიგიათ მაგაზე? აი რამე გამოგონია. გუბაზა არის ისტორიული მეცნიერებათა დოქტორი. რა ახლა ესა თუ კი დიდია? თუ ვინ არის ეგა? ჰეროდოტია თუ ვინეშმაკი არის? თუ ჯავახიშვილი არის? აი რაც დაინგრა საბჭოთა კავშირი, ჩაიწყო და ეს ჩინები დაიადეს რა, ეს მათხოვრები ესენი. ეს მათხოვრები და აგონიათ ახლა ჩინ შეუშინდება ვინმე? ჩემთვის ნაგავი ხარ, გინდა დოქტორი დაერქვი და გინდა ვინც ნაგავი ხარ რომ დაილაპარაკებ რა. ხო ჩამოირიგეს ეგა. გადახედეთ ბიოგრაფიების, გადაგიხედიათ ყველა, ყველა რო დოქტორი არის. რა ამავე მეცნიერ მუშაკი ყოლია საქართველოსში? ყველა მოიხურუშეს რა ეგ, აიმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ლიმიტირებული იყო და ჯერეს მოსკოვიდან ხდებოდა ეგ, აი ქონდა წასულიყავი, ქონდა დაგეცვა ეს განსაკუთრებით ტექნიკური იმაში, ჰუმანიტარულშიც მოსკოვის გარეშე არაფერი არ ხდებოდა და ქართული გაგებით სწორია. რა მეცნიერ მუშა, აი რა იცით გუბაზას შესახებ, რამე ისტორიული გამოკვლევები აქვს ამ შობელძაღს, რამე დაწერა და დადგა და ეს ტიტული გამოიყენა მხოლოდ იმიტომ რომ შეკოტრიალდეს პარლამენტში და გამოკოტრიალდეს. რა ვიცი, ციგნების საკითხი დოქტორი როგორ ახარ ხოლმე? სიტყვასიტყვით დოქტორი ნიშნავს სწავლულს. მაგრამ ამასთვის რა საჭიროა ლიცენზიის გაცემა? ჩვენ არა ვართ სწავლული, მე არა ვარ სწავლული? ლიცენზია რა თმიდა ამის, მე რო სწავლული ვარ. ხო, ვისწავლე და სწავლული ვარ და რაც ვისწავლის გადაცემის უნარიც გამაჩნია. მაგრამ კვლევარი არის ესა, რა სიკვლევს ახლა ჯერ ისტორიკოსი სისულელია მე თვითონ მკითხავ და მე გუბაზა და დოქტორი. მოგდი სიცილით ეგეც რო გავი. სხვათაშორის როცა კოლაფსი მოხდა სასწრაფოდ იდროვა და ზვიად გამსახურდა ესაც დოქტორობა მიანიჭა. კარგი, რა გინდა ეგად? არ შეიძლება უბრალო ადამიანი იყო. აი არ შეიძლება ვიყოთ უბრალო ადამიანები. რა გინდა ეს ჩინები? იმიტომ რომ საქართველოს ჩინების გარეშე არავინ არ მოგისმენს.
ამიტომ აი ფართუკს გადაიცვა. ხა ხვალ რო გავხადოთ იგივე აი იაკობს ეს ფართუკები და რამე. ამას არავინ არ მოუსმენს. აი ამყაროთ ეს ფორმა. შინაარსი ხო ნაგავი აქვს. რადონის ფორმის წყობაშია ქართველი რო ფორმის გამო ამის სისულელეებს ისმენს, გამიგე და გიპნოზირებულია. ფორმას არყოული გაგებით გიპნოზის მოხდენის საშუალება შეუძლია. ამიტომ არის ჩინები მაგრამ ან წერალი უნდა გერქვას. რა დაწერა ხლა თომას მანია ლაშაბუღაძე თუ რა. წერალი ცოტა ზოგადია. წერალი არის უყველა ვინც კალამს აიღებს ხო და დაჭხაპნის. წერალია ყველა Facebook-ში კომენტარებს რო წერენ თუ ჩემი გაინტერესებთ ხო. Facebook და fake book-ში. Fake-ებია ძირთადად მაგრამ Face-ში არის fake-ები. უამრავი სიცულელეები არის. ისეთი გახარებულები იყვნენ. აა ანდენ მარა რა ანდენ და რა, ამიტომ რა. ღმერთი არ არის? ღმერთი როარი, იმიტომ არის. აი მან ახადა ფარდა მაგას. აბა ესენ ხო ადამიანები არ არიან. და რა გაუკვირდას ახლა ბავშვებს აწვალებენ. რა, ჩოდვილი ბუნება ეგეთი არ არის? ან და რა საწვალებენ? კი არა, აწვალებენ. აღზრდის მეთოდები აქვს სულელური, ცემა, ტყეპა, დამიჯერე, დამეკვენდებარე. ცნობილი ამბავია რა ეგა რა. არა, რა გაუკვირდათ ახლა საბჭოთა კავშირში არ იყო ცემა ტყეპა თუ რაღაცა მაკარენკოს სკოლაში იყო, პატრონებს შეყრილი რო იყო კომუნისტები. დისციპლინა არის თავისი გაგები და ჯოხი და წკეპლა და მთელი ამბავი ხო? რა არავის არ აკწაკთული აკაკი წერეთლის ეს არის ჩემი თავგადასავალი? აი როგორი ის არის ლინეიკა თავი ლინეიკა გახსოვთ აკაკი წერეთლის? აღეთ იქ როგორ მასმინდებიან სამყარო პედაგოგები ბავშვებს ურწყამენ ამ სახაზავებს ხო? და უჭრე ბავშვებს 12 13 წლის ბავშვებს. რა გაუკვირდათ რა არის ახალი? არ ყოფილებს საქართველოს ისტორიაში და რა გაგიკვირდათ ახლა სპირიდონა ახლა რა ის არის? სულანჯია სპირიდონა ახლა რა? არის რა ინტერნეტი რა არის? გარკვეული ბიზნესი არის ეგა. ბავშვები რომელსაც ვერულია მშობლები შეყარეს მათ მშობლები ეს ხო უსაქმურები არიან და თან კიდე ხოჭს რომ გდოლებს როგორი გაგება აქვს ეგეთ ბავშვი? ე ამას უწოდებენ ნაბიჭურებს. მოგდოლებისთვის ხოიც ეგ უკანონ ასე გაჩენილი შვილი ნაბიჭვარია და ნაბიჭვარს როგორ მოიქცევა? გადაყვება თან. იმღუდაც ხო ქრისტე არ უყარს. ხოლოდ ქრისტიანია რო არ არჩევს ბავშვს ნაბიჭვარია ვინ არის ის ღმერთის გაჩენილია და იმას შეიფარებს და რა გაგიკვირდათ ახლა სამღდლობას თავის წესები აქვს. ასეთ ბავშვებს რო არ პატრიცა კი არა მე ის მიკურს რო არ დაჩეხეს იქა. კიდე მადლობა ღმერთს. და სხვა დანარჩენი ახლა რა თმინდა ახლა ვიდეო და ჩანაწერები დაბალი დონე ხარ რო ჩანაწერები ტვინი ისთვის აქვს რო ეს არის ცოტე რა თმინდა ახლა იურდიული მიდგომა ხო ვიცით ცოდვილი ბუნება ბიბლიის თანახმად რა არის და ცოდვილი ბუნებით არ არიან ეს ამღდელებები გადაიცეს ფართუკები ხო საბჭოთა კავშირი აღარ არის კაცშვილ ყურადღებას არ აქცევს არ არის მოსკოვიდან ცენი არც პარლამენტიდან ერთი კანტორაა ყველა რა გახმაურდა უკვე ესა და ცოტა ინტერნეტმა გააკეთა ესა და მთლა ეს ახლა ინთარგმნება ინგლისურად რაღაცა და არ შერცხება რა საქართველოს რა ყრუ ქვეყანა ვარ და ხმა მოიღეს რა მე ამიტომ რამე გამოვა ხოჭით როკიდან აფილერ გამო ეს ისევე ჩაიბარცხნება როგორც ყველაფერი ჩაბარცხნულა იყაყანებენ იყაყანე ერთი კვირის მერე ეს დავიწყებას მეცემა დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა ამას გაგრძელება არ ექნება იმიტომ რომ იქითა ნაწილი დაჯდება, გააბათილებენ, მოძებნიან იმ ხალხს, ვინც დაამთავრა ეგა, შეაშინებენ, ფულს გადაუხდიან და ტყვენ საპირისპიროს, რომ არა, ტყუილია ცილის წამება, ხო, ვერბალური ომი მიდის და ვერბალურობს ყოველთვის მოიგებს ის, ვისაც ძალაუფლება საქართველოსში აქვს და ვის აქვს ძალაუფლება? საპატრიარქოს, საპატრიარქოს დაქვემდებარებულ, განწესებულ პოლიტიკურ ლიდერებს. ხოჭს რომ ყველა ვიგინდა რა არის რა? მარტო ვინც ცოტა ყირაობს ეს არის უმცირესობა ლიბერტალიანებისა რომელიც ევროპის რაღაცა ის არის რაღაცა ხურუში ლაშა ესენი კიდე მოთხრილია საქართველოს ლაშა ბუღაძე ქართველებისთვის ეს არის გამყიდველი ლევან ბერძენიშვილიც ნაგავია ქართველებისგან ჩვენი არა ჩვენ არ უყურებთ ეს ხო შეიძლება რაღაც შენიშვნა მივცეთ მაგრამ ნაგავის ვერ ჩავთვლი იმიტომ რომ ციგნერები არიან ესენი და ამ ყრუმყვდლებს ისევ ესენი მირჩევნია მაგრამ ამათ განსხვავება ის არის, ამათ ღმერთის რწმენა არ აქვთ. იმათ ცრუწმენა აქვთ და ამ ცრუწმენით სარგებლობენ, რათა თავიანთი ბოროტის რახვები და ძალაუფლება გამოიყენონ. აქედან ცოტა ბიზნესი არის, ფულია და როცა შეყარე ამ ბავშვებს სახელმწიფოდან ბიუჯეტს აჭაყობ ხელზე, აიღებ ფულს, რომ თვითონ ბავშვებს სული და ეშმაკ მაუწყეს რა საჭმე ვიქა. რას ლაპარაკობ? ჯო კომუნისტურ ქვეყანაში სოციალიზმს ვაშენებ და იქაც იყო რევიზია, იქაც იყო. რა საჭიროა? ერთხელ დაუსვი ერთ-ერთ პარტიულ მოღვაწეს.
მეთქი სოციალებს ვაშენებთ, ყველაზე უკეთესი ხალხი ვართ. ხო ვართ მეთქი, კიო მითხრა. ხო და რაღაცა ჭირო ამდენი შემოწმება მეთქი რა ადამიანების, აი ამოწმებთ, აი უამრავი ორგანიზაციები რო არის, ჯანდაცვაში, ეკონომიკაში და მედის კონტროლი. და ამ კონტროლის წინაშე ყველა შეშინებულია და მე რა ქრთან. აი ეს რასაც ჭიროა მეთქი, თუ ჩვენ ვართ კაი საზოგადოება, ჩაფიქრთა. არასოდეს არ ვფიქრე. აღარ მითქე. ესე იგი ნაგავი ვართ, რა თქმა უნდა, ქრისტიანული მე და ნაგავი ვართ. რას მე ტენი ახლა რომ აღარის საზოგადოება ავაშენეთ და სამაგალითოა მსოფლიოსთვის ეგ ახლა ათეისტური. და ამდენი კონტროლი, კაცო, კონტროლზე კონტროლი იყო საბჭოთა კავშირში. დააგეცემოდნენ თავზე, ხო ბხსსი და ეს ეს აბრევიატურა რუსულით. წავიდა დაჭერები მიდიოდა კამიკი მაღაზიაში და აი დაეცემოდნენ თუ ინსპექტორები, მოკრთამავდნენ, ესენი კრთამავდნენ. და ანდროს გამოდიხარ ის აი ქვეყანას ვაშენებთ, რა ქვეყანას აშენებ ხარ, ღმერთის გარშილებო ქვეყანა მოწყობ. ხო და აი ნახეთ როგორ ჯერ მაშინ როგორ იყო და ეხლა მანდა კალე დაარქვეს ნინო წმინდა. ხო, ნინო წმინდა. ნინო წმინდა ეს რისხვა დააფწეს მაგათ ამ ვიგინდარებს, ხო? ე მშობლები ხო დეფექტიანები არიან, ჯერ ქალაქ თბილისი არ არის დახვეწილი ინტელექტუალური იმით არ გამოირჩევა, ხო? უმრავლესობა. და ეხა სადღაც მიყრუებული რაღაცა პერიფერიაში რომელიც თბილის მოწყვეტილი არის. ძაღლი პატრონ ვინ მივა იქა, ვის რა თუნდა ეგაი. მან თუ არ არის ერთიანი ტერიტორიის კონტროლი და ძალიან მაღალ დონეზე. არა, თბილისი მოიყარა თავის უყველან პარლამენტში რუსთაველზე, ქუთაისიც კი გაუტყდათ რა. აი რა საჭირო იყო ქუთაისის და პარლამენტის გადმოტანა ახლა ეგ სწორია. იყოს რა მეორე ცენტრი ქუთაისში, იყოს ის რა საჭიროა ყველაფერი თბილისში, ა. დაეზარათ, გეტყვით რატო. ეზარებოდათ რა იქა ძირითადად თბილისში ცხოვრობს ყველა და საათ ვერბინო ახლა 250 კილომეტრზე და აციქ სახლები და რაღაც. და აი ტყილა ჩაიყარა ფული იმ სახლში, იმ ხელა ფული ჩაიდო იმ პარლამენტში, გაუტეხეს ქუთაისლებსაც. რო რაღაცნაირად ეს ამამაღლოთ რა. დონე და ქალაქი ქალაქს გაუთანაბრობთ და არანაირი განსხვავება არ იყოს ქალაქებს შორის, ხო და ახლა ძალიან დიდი სხვაობაა თბილისი ქუთაისი, მაგრამ იცით როგორი სხვაობაა? ლაპარაკით ყველაფრით. ქვეყნებში არ არის ესეთი სხვაობა, ხო მონრეალი, ტორონტო არ არის ესეთი დიდი სხვაობა. აი თუნდაც აი ვანკუვერი უცა არ არის დიდი სხვაობა. ევროპულ ქალაქები არ გამორჩევენ რომ რაღაც დაწინაურებული იყოს რომელღაცა ევროპული ქალაქი დედაქალაქისაგან. არაფერს არ განსხვავდება. უბრალოდ რაოდენობა და მეტი დასაქმეთორი. ისე მენტალიტეტით და რაღაცა ღირებულებებით გათანაბრებულები არიან. და აი საქართველოსი რა, აი რატო გადმოიტანეს ეს პარლამენტი მან და აი რა ვინმე დაგვისაბუთა ეგა? მაგრამ მე ვიცი რატომ. და ეს არათი წანწალი ახლა რა. თბილისია ყველა. მან და ცხოვრობს ყველა. ხო და ის რაც გაკეთა, მიბაძვით იყო თან ეგა, რომ დასავლეთს ბაძავენ, რომ გადაანაწილო ესა, ხო? და პარლამენტის შენობა ყოფილიყო ქუთაისში რა, იქ სამსახურებიც ქონდა ვიღაცებს, რაღაცა მოწყვეტეს ისე გადმოიტანეს მან და რა. ხო, აკაც ხო ჩანს ქართველი რა ვიგინდა რა არის. მოწყვეტ, ესე იგი არცნობს რომ ქუთაისში არევასება. უთხდება იქ ცხოვრება, მუშაობა უთხდება იქა. ან თბილისი არის რა. ალეკველისაშვილი გადავა ფეხით გადმოვა, იქვე არ არის მანდი არ ცხოვრობს. ხო თქვა მანქანა არ ჭიდებო, მე ისე მამას გაუხმა თავი. რას გვატყუებენ ხო? ქუთაისში ირბენ ეგრე სადა 1900 სახლი იქ უნდა დაიქერო, რასაც გაძლევენ 6000 ლარს, ცოტა იქ ფული უნდა იმას საქნა. მთელი ამბებია ხო? ბიუჯეტის მეტი ხარჯვა არის. ხო არის ეგ, მაგრამ ახლა რაღაცა უნდა მოიკლო ეგრე, არ არის შემოკარგებო ხო? ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. მაინც ინფრასტრუქტურა ვერ გავაფართოვეთ და თბილისი ისევ საქართველოა. საქართველო არის ერთი ქალაქი. ეს არის თბილისი. და მანდ მოილტვის ყველა და არის აღრეული, ეთნო აღრევას აქვს ადგილი და ვერა და ვერ დაიხვეცა, ვერც ლაპარაკი, ვერც ვერაფერი, ვერ გაიგებ ვინ ინტელიგენტია, ვინ დებილია, ვინ ვინ არის. მენახირეებით გაიქცო ყველა, აი ძროხები მიატოვეს, ხარები მიატოვეს, ფერმა მიატოვეს და ის დაუთმეს ჩინელებს, ინდოელებს და შემოდიან ესე, ხო? ცოტა ხნის მერე ისევ გაგრძელდება შემოსვლა, ამაზე ეჭვი არ შეგეპაროთ, მასე იქნებოდა. ჩვენ კიდე ვიყო ყველა ქართველი იქნება დეპუტატი. ხო და ამ სამღვდელოებას კიდე ჩამოყარგა ეს ხოლმე ეს არის ყველაზე მაგარი ინფექცია საქართველოში, რომლის ვაქცინა არ არსებობს თუ არა იესო ქრისტე. ამას თუ არ აიცრები იესო ქრისტე, თუ მოიწამლები ამ დამპალი რაღაცა, ეს გაცილებით საშიში ინფექცია, ვიდრე რომელიმე კოვიდი და რომელიმე გრიპი. ეს ყველაზე მაგარი, ეს არის ინფექცია, რომელიც ჯოჯოხეში გაგიყვანს. და კოვიდი არაფერი არ არის რა, მოკვდები თუ ღმერთს წამებს სამთხეში ხარ. რა პრობლემაა? მართლმადებლური ვირუს რა უყოთ? აა
აი ამას რა ვუთ ამ ცრუს მადიდებლების ამ ფაჩუაშვილი რო ტელევიზორში იქნება ეს გაუნათლებელი კაცი ეს ინტერვიუებს რო იღებს განათლებულები მე განკვირდება რა ამას რატო უძახი რა რა თმინდა ამის ბჟუტური ეს რამე სიტყვის ნორმალურს სამსახურში არის და ყველანაირად უნდა გაამართლოს და არ ვიცოდით და უახლა რომ მიდის არ ვიცოდით პატრიარქმა არაფერი არის საკვანში წევს ხო ეს ისეთი წმინდანი არის და ისეთი ანგელოზი არის რომ არაფერი არის რა აი ერთი წილები მან და შედის კარგით რა ეგ იგივეა კიდე ქურდულ სამყაროშია ხო იცი ოფში აგზე თუ ვინმე დააკლებს რა მის იცით რა ამბავი ხდება და აზდებენ იმას დედას უტირებენ და საპატრიარქოს ოფში აკი აქ ბულში და ვიღაცა ცალკე ბულს აკეთებდეს იმას და ეს თვაზდა ხუჭავს იცი რას უზამენ რა არის ცოტა თქვენ გჯერათ რა არაფერი არის ცოტა პატრიარქო და საპატრიარქო მე ამჯერ და არც არის სწორი ხო ამ მდგომარეო შეიძლება ესე ტყლაპივით გახდა აღალფელი აღარ ეს ეყურება და ვერაფერს ვერ ხედავს მაგრამ რამდენი ხანია რომ გდია მაგ თანამდებობაზე ხალხის გამოსათაყვანებლად და ხო გამოათაყვანა ხალხი აბა მეტი რა აღინდა ხლა ფეხზე ადგომით რომ ამის ადგერზელოს დალე ხაი კუთა შენ ცოლშვილი ადგერზელი გაცილებით ჯობია ხო ამას რა თქმა უნდა ის დღეგრძელობა ამას რო დღეგრძელობა და მზეგრძელობა აქ ბჭყალებში ამ დამპალ სივრცეში მართმადებულ სივრცეში და ასევე მზის ქვეშეთში ამას რა თქმა უნდა მზეგრძელობა კალინიკა დაყვება მაგას და ქვეყანა ფულები ამაზე დახარჯული. და კიდე რო ფერა ვიცოცხლოს ღმერთმა. ეს წევლა, რაც მეტად გაგიძლდებათ საპატრიარქოს არსებობა საქართველოში, ქართველები ვერ გაიხარებენ თუ დამიჯერებთ. და დალოცეთ, დალოცეთ ეგა. იმის მაგრად რო ღმერთმა მოგვაშოროს ეს ტარაკნები. ლოცვა არის ესეთი რო ღმერთო მოდი რა მიშველე რა დავაშავეთ ასეთი. და როცა ჩვენ თავს ვაღიარებთ დამნაშავებად, მაშინ ხდება ღმერთი ჩამოგვაშორებს ამ დამპლებს რა. ეს არ წერია. ძველი აღთქმის სამ წინასწარმეტყველებს შეესალი რო ვსწავლოთ, აბა რა არის ვსწავლოთ, ხო? შევაგნებინეთ ვინმეს და ხლა როცა ამას აკრიტიკებს ლიბერალი, ლიბერასტი, ჰუმანისტი, სევდოევროპელი, არაფერი არ გამოვა. იმიტომ რომ ამას წაშლილი აქვს მათში სახე. ესენი შეცნობილი არიან, როგორც გამყვნელი ხალხი ქართველებისა, მართმადიდებლების მტრები არიან ესენი. ამიტომ თუ ლაშაბუღაძეს ნაერ ხალხს უნდა კრიტიკა, იცი რა არის? მიიღე იესო ქრისტე, იწამე. მერე განათლებულობა ხელ შეგიწყობს და რწმენით რომ შეუტევ, ღმერთი შენთან იქნება და ასე უკვე ეს გამრავლდება. ხა ლიბერალობით და ჰომოსექსუალიზმით და პრაიდებით პრო ამაგრებენ მართლმადიდებლობას. თქვენ იცით რომ ლიბერალები მართლმადიდებლობის გამაგრებელი არიან საქართველოში ლიბერალები. მართლმადიდებლობის ეშინათ ქრისტიანებს. იმიტომ რომ მართლმადიდებლები ამ შავრაზმელთა ბანდის უკან სატანად დგას. და როცა გამრავლდება ქრისტიანების რაოდენობა, რომ იწამებს ცოცხალ ღმერთს და განათლებულობით შეუტევს ამას და დაუსაბუთებს კიდევაც. ღმერთი ხო ამათ მხარეზე იქნება. ახლა ღმერთი არ არის ლაშას ბუღაძეს მხარეზე და ეს ყველა იყაყანებს, იყაყანებს შოუ გადაცემებში, პროგრამებს იმაშვება, უსებს იმ ტელევიზიებს, ხან ახლა რო თემები დააკლდება და აღარ იციან რა ქნან. ამათ ხო ფეხებზე კიდეათ ახლა ის ბავშვებიც და ვის უყარს ბავშვები არ გადამრიოთ რა. ათეისტი კაცი სიყვარული არ გაიშვა კიდე. ამიტომ მე არ მიყვრის რაც ხდება ეგა და მაგას ვიძახდი ჩვენ რომ არანაირად ვერ დავეთანხმები იმას რომ იცი რა არიწოდნენ და აი მითუმეტეს რა გინდა ისეთ. ისეთ გაერთიანებებში სადახარ რაღაც არაფერს არ გეუნებიან. შეიძლება მე მღვდელი ვიყო, მაგრამ არაფერი არ ვიცოდე, მიმალავდნენ და თამაშობდნენ რაღაცა წმინდა მღვდლობანას. შეიძლება გროშა ხვედი ყველაფერი უნდა გაიფხილონ. როგორ არიციან? გიმალავენ? მაშინ რა გინდა მაგ ესეთი მაგ გაიხადე წამოდი, არ გენდობიან. არაფერ შეიძლება ხო აი საბჭოარი ქურდულ სამყაროშიდაც სხადნიაკი რო არის იკრიბებიან და ყველა ყველაფერი იცის რო შეიძლება დამად ვინც რამეს მალავს იმას ტყავსაძროვენ და სამდელებაში რა ხო დამალული რომელღაცა გამოავდელი ცე არ ვიცოდით რათა იმისი წმინდა მღვდლობა არ შეიბღალოს შენ მაგნაგ რავის წევრი ხარ და უნდა გამოხვიდე აქედან აი გიგანაძეს მისამართად შემიძლია თქო ეს საქონელი გაიხადე და გამოდე მანდეტან, იმიტომ რომ შენ ქრისტიანი არ ხარ, არასოდეს არ ყოფილ ხარ და არც იქნები სანამ აქ ინსტიტუტში იქნები, იმიტომ რომ აქ ინსტიტუტში ყოფნა ნიშნავს არაქრისტიანობას. მოიცვა ისა, გადაირჩინა ოჯახი, ბიზნესი აქვს აბურთალოზე, შვილები და აქორწინა, მე აქორწინა. იცით რა კარგად არის? დოქტორობაც გამოაცხო, რომელთო მაქვინელი ესამყავს. ლიყიანი არის ეგეც. ამის მეტყოლება არ არის გამართო. არეგნომაზე აღარ გეტყვით რა ეგ ვიყურებს თითქოს ზერჟინსკის აღზრდილი პიროვნება რომ ჩახედავ თვალებში აი ყურება რა ესეთი საზღარი ტიპი არის გადაირჩინა თავი რა ყველანაირად მაიმუნი აქვს არიც დამალა ყველაფერი წარმომავლობაც და მასეთი კაცის კურთხევა ეს ნიშნავს რომ გადაბარგდებით სხვაგან ამიტომ
თუ ბრძოლა არის, ბრძოლა სულიერებაში არის, და არაფერი არ მიხვიდე რა ამ შობელძახთან იყოს თაცა და აცარელი იძგეს იქა და მერე შემოსავალი რო აღარ ექნება და ხალხი რო აღარ იქნება ბიუჯეტიდან დააფინანსებენ. დამთავრდება ეგ, ან ლიკვიდირებული იქნება. მაგ სივრცეში ეს რელიგიას ორმაგი დაფინანსება აქვს, მოსახლეობაც ამაგრებს ფინანსურად და მთავრობაც აფინანსებს. როგორც მაგალითად ასე იყო საბჭოთა კავშირის დროს ესეთი მაგალითი თეატრი. რუსთაველის თეატრი ავიღოთ საბჭოთა კავშირის დროს. რუსთაველის თეატრი ბიუჯეტზე იყო, ყველა თეატრი იყო ბიუჯეტზე, საბჭოთა კავშირში ყველაფერი იყო სახელმწიფოს კუთვნილება და სახელმწიფოს ინტერესების გამხატველი იყო ყველაფერი. ისინი ხო აფინანსებდნენ, შესაბამისად ბილეთებიც რო იყიდებოდა, მაყურებლებიც აფინანსებდნენ. ხო და როდესაც უკვე ეს თეატრების გარკვეული ვინც ბიუჯეტიდან ამოვარდა, ის უკვე მაყურებელზე იყო დამოკიდებული და ესენი გაღატაკდნენ. მაყურებელი მოშორდა მაგათ და შესაბამისად რაღაცა დაგაფინანსო. მაგრამ მაყურებელი რომელიც ყავს, იმას რატო აფინანსებს თავრობა? იმიტომ რომ მაყურებელმა არ წამართვას ეს ჩემი იდეოლოგიის გამომხატველი უნდა იყო. შესაბამისად დღესაც თუ არის რომელიმე თეატრი, რომელსაც მაყურებელი ყავს, ამავე დროს ბიუჯეტიდანაც ფულს იღებს. უცნაურია. ამ დროს დარღვეულია მოთხოვნილება. თეატრს არ უნდა აფინანსებდეს სახელმწიფო. იმიტომ რომ გაამდო შენი წარმოება, შენ თვითონ გაყიდე, მაყურებლები ყავს, დაიფინანსე თავი. და რატო აფინანსებს ახლა ბიზნესამებს? იმიტომ რომ არჩევნებში ეს ხალხი ჭირდება. შესაბამისად პარალელზე კიდევ რაღაცა წარმოდგენებს ხურუშიან, სახურუშო წარმოდგენებს, სპარსული სიტყვა ეს ჟინიანობას ნიშნავს, არ გეგონოთ რაღაც იმას ვილაპარაკობდე. აი ესეთ ჟინიანურ რაღა დამოკიდებულებებში რო არის, მართალია ამას რა კონოტაცია შეიძინა სექსუალური კონოტაციით ხურუშიანობას, რომ აი აქ ავარდონილობას ნიშნავს, ამძუნებას. მაგრამ ასე არ არის თავდაპირველი ამ სიტყვის მნიშვნელობა. ჟინიან და აი ძალიან ჟინიანი რო ხარ, რა ზედმეტად ჟინიანობა არის რა ეს ხურუშ სპარსული სიტყვა. ხო და აი ეს გარკვეული გაგებით, აი ჟინს იკლავენ მსახიობები და თამაშობენ. და აი მაყურებლები ხა 1000 კაცი და 2000 რა შეინახავს ამას და რა თქმა უნდა აფინანსებს თავრობა. რატომ? იმიტომ რომ გადაუხვია იმანდერ და მერ დამპირისპირდა. და დანარჩენი თეატრები ისე გადაყარა რა, თვით დაფინანსებაზე. რა უნდა დაფინანსებს მაყურებელი? ასდგამ ახლა ისეც რომ მოვიდეს ხო, დიდი ორმა კაცმა რაინაწილოს ის და დანარჩენები. თეატრი დიდი ორგანიზმი არის და იქ მთელი გამლაგებიდან დაწყებული, სამხატვრო ხელმძღვანელი დამთავრებული, რამდენი თანამშრომელია რომ ისუნა დააფინანსოს შენ ხო. და არ ყოფნის რა. რომ გავინაწილოთ ჩემოსავალი ნაკლები 100 კაცი როგორ შეიძლება და რამდენჯერ გამოვაცხოთ ეს პიესები და სპექტაკლები ხო ერთი გავაკეთეთ და იგივე ხო აი ერთ წელიწადში ხო არ ყველამ ნახა უკვე და ვინც ნახა მეათეთ და მესამეთ რატო შევა ხო. ამიტომ ხშირად აი ეს თეატრი უნდა ახალ-ახალი მეებს დგამდეს რომ აყურებელი სულ მიიჯაჭოს. თან კიდე ჩვენ მცირე ერივარ და თელივისა თბილისი არის თელი საქართველო ხო. ჩუმლახში არ ამინარ წავა ხო სპექტაკლების ჩასტარა და არ ზემოსვანეთში. მესტის იმაში ხო ეს დამატებით ხარჯები იქთან შემოსავალი არ წამგებიანი არის. აი ამიტომ არის ეს რელიგია, ეს მოსახლეობა ხო აფინანსებს და თავრობაც ხო აფინანსებს. ხო, ამიტომ თავრობა იმიტომ აფინანსებს, ამან არ გადაუხიოს და ხალხის მხარე არ დაიჭიროს, არ წამართოს ძალაუფლება მოკლედ. მაგრამ ხალხი დიდი ძალა, ყველაზე მაგარი ძალა ხალხია. ხალხი ვის მხარეზე, ამას დიდი მნიშვნელობა. ამიტომ დღეს რომ ყელყელაობს სამღვდელოება, იციან რომ ისე გამოათაყვანეს მოსახლეობა, რომ საკმარისი ერთი შიოლანდ ბიჭმა დაჭყივლოს და ხვალვე 300-400000 კაცი რუსთაველის პროსპექტს გაავსებს. ერთი დაჭყევლოს ბიზინა გავასახლოთ და გაასახლებენ. იმიტომ რომ ეს როგორია, იცი, ეს საქართველოს ის არის რა, ღმერთია იტყვის, ა, აი წყეული მციყოს ბიზინა ოჯახით რო თქვა ეგა, ყველა დაიძახებს ამინ. იძახის მაგას. ამიტომ ეს აკურთხეულია, აკურთხე. მიუხედავად ამისა, ჯიუტია ხალხი და ნაკურთხე პრეზიდენტის მოკლეს. ნაკურთხე პრეზიდენტს გადაამთის იქითეს და ნაკურთხე პრემიერ-მინისტრს, ყოფილ პრემიერს დედასაგინებენ ახლა. მაგ ყველა ნაკურთხე არ არის შიოლაშვილის მაღალი ჩინოსნები. და აი რა წინააღმდეგობებია მაქსიმსეში ჩემო კარგო რა. ხო, რა სიზამთ ესეთი, ანუ მიღვერც მევანდოთ ეგა და მე ხო ბევრჯერ გითხარით, ეს არ შემდგარი სახელმწიფო, ეს სახელმწიფო არ არის. ოკუპირებულია როგორც გითხარით. გამეორე ფათეთა იჭერა. ოკუპირებული არის სამხედრო თვალსაზრისით, ოკუპირებულია ეკონომიკურ თვალსაზრისით და ასევე ჩვენ ვართ კოლონია პოლიტიკური გაგებით. გაბატონებულია მათ უამრავი საელჩოები და კარგი ადგილია. ჩვენ ახლა ჩვენს კარგი ჯდება ევროპა. სამსახურებს დაკარგავს მაგ ტერიტორიაზე ეს ხალხი, მის შემოსეულია მუქთად. და რა შეაწყობთ ხო?
რომ შემოვიდეს მათ რუსული მასში შევიდეს და უნდა აიბარგონ მანდე და ნეგენი. და ახლა სამსახურებზე ჩალიჩობს ყველა ბიუროკრატიული აპარატები ყველგან იზრდებოდა. ამერიკის ელჩი საქართველოში უფრო კარგად არის ვიდრე ამერიკის ელჩი კანადაში. და რატომ? იმიტომ რომ ეგ ღარიბი ქვეყანა არის. ხელფასები როგორც აქ ეძლევა კანადაში ელჩი, იგივე აქ მათ სტანდარტიერი ელჩების ხელფასი ამერიკელები ესე არიან, მაგრამ აქ მეტი ძვირია შესანახი ის ხელფასი, აქ ამას ისე ვერ განაინახავს. სამაგეროდ მან კაპიტებია ყველაფერი, ტაგზე დაჯექი და თელთბილისს მოირიხინებ. ასევე კანადაში ახლა ამერიკის ელჩი ტაქსით ვერიჭელკინებს, ეს ქვეყანა ხარჯები არის. ხვდებით რატომ არის და თითქოს იცი რომ თვითონ ჩვენზე გიჟდებიან ახლა სარკოზი, მარკოზი და ესენი. არ დაიჯეროთ ეგა. მაგ გადახედეთ რამდენი არის საელჩო თავის თანამშრომლებით. უფასოდ არიან გემრიელად ხელფასი ენახებათ, კაპიკებს იხდიან ბინას თუ მოხსნი მან და ძალიან მუქთად ცხოვრობ. ხო, კაპიკებია ხალხო, იმიტომ რომ ერთი 3-დან 98 დოლართან წარმოიდგინე. ყოველთვის ეგეთი ელჩები ჩალიჩობენ სამსახურში ისეთ ქვეყანაში წავიდნენ. ყველა ერიდება მაღალ განვითარებულ ქვეყანა, მაგალითად ავსტრალიაში ელჩად რო წავიდეს ამერიკელი. ხელფასი იქნება და არაფერი საინტერესო იქ არ არის. არავის არ აინტერესებდა. მან ეს კელდეგმანი რო არის? გულობს რა. აი გულობს, აი უფასოდ გულობს. ეგ არის ყველაზე ბედნიერი ხანა იქნება და არც გაგიკვირდეთ რომ საქართველოს აქებენ. საქართველოს კი არ აქებენ. თავინდ ყოფას აქებენ საქართველოში, იაფად რო ცხოვრობენ მან და გემრიელად და მისტერიან მე რო გაუბოთ ვადა 4 და 5 წლიან და ჩალიჩობენ ახლა არ მოხდნენ ისეთ განვითარებულ ქვეყანაში კანადა და ის რო არის, იმიტომ რომ იქ უკვე არ გინდა, შენ ფული ხო გინდა მე რო გახვალ პენსიაზე და იმაზე სახლი როგორ უნდა შეინახო. ხო გახსოვს იქ როგორ გახარებული იყო სტამბულში ისეთი ბელგიისა და იმის როვნები, აქ თურქეთში რა გინდათ? არა, რას ლაპარაკობ თურქეთზე? აბა იქ საწამ მაღალ განვითარებულ ქვეყანაში მე ფულს ვერ დავზოგავ. მე მიწერები ესეთ ქვეყანაში მაღალ დონეზე მოდის, კონტროლი არ არის. ასე რომ ჩვენზე კი არ გიждებიან, მე მინდა იცოდეთ. თანათავს უფრთხილდება ისა მაგ ტერიტორიაზე სამსახურ ხალხი ყავს განწესებული ყველას. და რაში აწყობთ ახლა მათ? თორე ახლა ბიჭო ხო აი სუ ჩვენზე ფიქრობენ რუსებმა არ დაიპყროს. დააპყრობილი არა ვარ, დაბა რა ეშმაკი ვარ ახლა, ვინმე ხმა მოუღია აფხაზეთი რო წაღებულია, აუსეთი ვერ შედის ქართველი დაბადებით აფხაზეთის ტერიტორიაზე. ეს არის ყველაზე კოლორიტული მხარე საქართველოს ტერიტორიაში. და ძალიან ლამაზი მხარე არის რა. პირველად რომ ნახე მე თქვი რომ მე საქართველოს მე არ ცოდნია მეთქი. ხო ყველა ადგილი მაქვს მოვლილი ახლა. სააკაშვილი რო ტარბახოს მოვიარო, პრეზიდენტი რო ხარ ხა თვითმფრინავ ყველგან მოვილი, მაგრამ მე რო სამი მანეთი დავჭლიკინობდი მანქანით და გაუბედურებული, ჩემი შემოვლა უფრო ადამიანურ დონეზე ითვლება რომ მე საქართველოს შემოვიარე და ეს რას გვეტრაბახება, ხა ყველგან იყო გადაფრინდი, გადმოფრინდი, მუქთად კოდლა ხალხი დაყვება. მე შენ გეტყვი, ჩემსავიდი სატვირთო მანქანებით ირახუნე ჯაჭვის ხიდიდან რაჭამდე, ხო? ონამდე და ასე შემდეგ, იქ ის რო იყო კიდე შოვამდე. ეს გამოხტება ხომ და იტყვი საქართველო ყაი. გადაფრინდი, გადმოფრინდი, ხელი ჩამოართვი, წახვედი. რა საქართველო იცი ხა სააკაშვილიმა. ორხში ნამყოფი ნამდვილად ვიცი რომ არ არის. არც ხუკუშერს, არც ტვიშს და არც ზოგიში. მე თვითონ დაждდებოდა და დაატყდა კონკრეტულად საქართველო ნახა. არ მოგწონთ. ხო და ამას იმიტომ ლაპარაკობ რომ აფხაზეთი რომ ნახე, მაშინ ვთქვი რომ აა საქართველო ეს არ არის. ეს რაღაცა სხვა რაღაცა არის, ხო? აი აგრა ბიჭვინთა იქით რომ ყავენ. ორ ალამაზი ადგილი იყო ზღვაც, როგორ მომეწონა და როგორ ვინატრე აქ სახლი მქონდეს, რა ჯანდაბა მინდა მეთქი თბილისში რა. რა აქ ცხოვრობდე, რა როგორ მშურდა იმ ხალხის, ვინც მან ცხოვრობდა. კიდე ბავშვი ყავი ხლა. მე ძაღალგაზა თინეიჯი 19 საფეხბურთო იმით ვიყავით წასული, მე სამხატვრო სასწავლებიდან პრაქტიკებზე ვიყავი სამი თვე, მანამდე კიდე ნაკრების წვრთნას გავდიოდით, ჭაბუკთა შორის ესე 14 მოზარდები. და მეც მაგ ღმერთ ბარტმა მაყოფა მან და თამაშობდით, ხო? წვრთნებს გავდიოდით აფხაზეთის ნაკრები ჩვენ და ახალგაზრდები იყო სხვადასხვა რესპუბლიკებიდან და როგორ მახსოვს ეგ რა ის ხამეც რო ის დღე რა როგორ თავდაუზოგავად რო თამაშობდით რა, თითქოს მთელი მსოფლიო ზაღას წარმოადგენდი და ახალგაზრდა ხო ესეა, ხო? ესე უყურებს და იქ კარგი პირობები იყო, სკოლაში გაგვათავსეს იქა მთელი მასში, კარგი ყვება იყო, კაიპური, კარგი არაჟანი. ხო, მე იქვე ზღვა, რომ დილით ვდგებით, გავდივართ ზღვაზე, აი წიწვოვანი მას გავივლით, ბიჭვინთაზეა ლაპარაკი, ბიჭვინთაში რომ დავბანაკდით იქა. დედა ვიფიქრე, ნეტა აქ ვინ ცხოვრობს რა, ბედნიერები არიან მეთქი რა. ეს არის სულ 67-8 წლები, აი ეს მაგ რაიონებში ვართ.
ზუსტად მახსოვს წელი დაიმღროს უკვე. ხო, მე სასწავლებლიდანაც, სამხატვრო სასწავლებლიდანაც წავედით ახალათონისა და ეს მოვლელი მაქვს რა ეგ ადგილები. ხო და სულ ნოსტალგია მქონდა უკან მატარებელი რომ მოდიოდა და რაღაც თითქოს რაღაცა მაკალია რა. აი, უცნაურია ჩემ ქვეყანაში ნოსტალგია მქონდა. ნოსტალგია აფხაზეთის, ნოსტალგია აი იმის რომ აახ ნეტა კიდე წავალიქა და მე რა თქმა უნდა დამოკიდებლად, მაგრამ ისე რომ წაგიყვანენ და გივლიან, გაჭმევენ და აი პირობებში ხო სულ რამეა, ხო და აქ ფინებენ. აი პირველად მაშინ ნახ. და ზღვა კიდე გადამრია ზღვამ რა. ზღვა ესეთ სუფთა წყალი. მოკლედ 64 იყო რა, ბავშვი ხო ყავს, ვანერთ აღიქვამს ყველაფერს თინეიჯერი, ემოციით უყურებს და რომანტ აი ისე ვიყავი ბედნიერი. მე რომანტულად ციგნები წავიღე, ბევრი 10 თო თავიდანვე ბავშვობიდანვე ციგნებს კითხვა მიყვარდა და ერთ ჩემოდანში ციგნები გაგიჟდა მწუთველი. რა დაატარებ ამ ციგნებსო და გადახედა რა. ნუ რა მქონდა ჟიულ ვერნი იქ კაპიტან გრანტის შვილები და იქ მოუხთა იქ ამა, იქ წავიკითხე ყველაფერი ეს 80000 კილომეტრი წახკა რატო ის იქ რაღაცა გარემომ ხელი შეუწყო გემი რაღაცა ზღვა და აი რა ისე შეხები წავიკითხე იმის დედავატირე რა გამე გავათელი კაპიტან გრანტის შვილები 80000 კილომეტრზე საიდუმლო კონსოლი იქ და იქ წავიკითხე გენ ყველაფერი თვილში არ სამიკითხე იქ მქონდა ერთი ციგნი ახლა მაგა უზბეკური მოთხრობები ანის რამ წამაღებინა მე არ ვიცი ეს პატარა ჩემოდანში ეს ციგნები ხომნა წაიკითხა დებილი ხო რა ჩემს გარდა არავის არ ქონდა ციგნები არა ეს ახალგაზრდები ხო ცოტა სხვა ტიპები არიან და მე მკითხულობდი და მე ხო იცი გამიბაძვა ყველაფერი და ზოგმათ ხოვა კიდევაც მკითხულობენ ანუ და დაინტერესდნენ და კარგია ხო საღამოს ვისვენებთ ამე რა გავაკეთოთ ახლა კოჭაობას ისევ ჯობია რამე წაიკითხო და მე არ მიშლიდა ხელს არავინ თხვაში და ძალიან გარემომ ხელი შეუწყო რაღაც რომანტიკულ გადავბარგდი იქ რა თითქოს რაღაც მეც კონსულზე ვარ ზღვაზე რო გავდივარ იქ რა კაპიტანი ნემო რაღაცა სხვა რაღაცა აი ბავშვი როგორ აღიქვამს ყველაფერს რა ესე რა ხო და ისეთ მაგრამ ახსოვს ეგ ნაწარმოები მეორე თარც წამიკითხია თუ მახსოვს ყველაფერი ეს ხო რა ჩაგებეჭდა კარგად ეს ყველაფერი კარგად ახსოვს სიუჟეტი ხო ხო და სულ სხვა მე რო გადავხედე თბილისში რო ხო ჩამოვედი მე და ამ წიგნებს ბიბლიოთეკაში გულგრილად უყურებთ იმიტომ რომ წიგნის წაკითხვასაც თავისი გარემო ჭირდება შეიძლება გაგიკვირდეთ ხო ნუ ახალგაზრდის მიდან უყურებ ასევე მუსიკის მოსმენა იქ გაგრაში უსმენდი მუსიკას იმას რა მომასმენებს თქვა თბილისში თან რუსული სიმღერები იყო რუსულად ხერო და პლატოის სიმღერები იყო რაღაცა ის ძალიან საინტერესო ეხლა რამოდენიმე ტექსტი მახსოვს ძალიან ისე რა კაგდა караბლი უხოდიათ მორე აი ასეთი სიმღერა იყო და ისეთ კვილად უსმენდი ხადა თბილისში რომ მოისმენე რაღაცა მაკალდა გადავდი არა აი იმ გარემოში კარგად უსმენდი ამას და რაღაც მზერო ჩადის და ისე რომ ზღვის აქეთ ხარ და რა ჩავიდა მზე აი ეს სიმღერაც უბერავს და გემი რო გაივლის რაღაც ესეთი აი სოხუმისა და იმის მიმართულებით მიდიოდა ესეთი ძალიან ესეთი გემები ხო პატარა რაკეტა გემები თუ რა ქვია და მაგას კატერები და გადადიოდნენ და ისეთი სილამაზე იყო და ისეთი ეშხებით ვიყავი თქვენი მოწონებული აი ეს ადგილი ჩვენ ხო თავკარგეთ მე ეს ლურჯი ტბა, რიწის ტბა რო ავედი პატარა ტბაზე, ბიჭო რა ადგილი იყო ეგ არა. როგორ იყავით ამ გაიგვენათაცა ენაცვალე საქართველოს რა ჩამოვედი და ლექსებს მეტაკე იმ წუთში დავიყარე პოეტები, ყველანაირი ლექსები მქონდა თბილისში. არ თვლიდი რომ ეს მეორე ხარისხოვანი პოეტია. თავარია ლექსები ეწერა მაღაზიაში, ყიდულობდი. და მთელი 4 განყოფილება ჩემ ბიბლიოთეკისა იყო პოეტები ქართველების. მე რა თქმა უნდა რუსული და ესე პოეზიაც ამოუდგასა, მაგრამ აი ესეთი პოეტები შეიძლება ბევრი მაიცი რას კითხულობ ეს რა არის. არა. უკვე ეს ქართული სიტყვისა და ქართული ყოფის იყო ეს პოეზია და ამიტომ კი არ იცოდნენ მე რატო კითხულობდი ამას. ყველაფერი აქ საქართველოს მაგონებდა. ლამაზ ადგილებს გამიგე. სადაც მე რაღაცა გარკვეული წლები გავატარე, წლის მონაკვეთები და ეს დაიკარგა. მე ახლა გაზრდილი შევხვდი ამას, თორე გული გამისკდებოდა. ხო გაზრდილი ინტელექტუალურად გაზრდილი შეხვდი მაგ დაკარგვას და არაფერი პრობლემა აღარ მქონია ფილოსოფიური რომანტიზმი გაიცვალა უკვე ფილოსოფიაზე რეალიზმზე და ამან გადამარჩინა მე საფეხური უკვე რელიგია რელიგიის ფორმები რომელიც ქრისტიანობა არ იყო მაგრამ მაინც რელიგია იყო ბუდიზმი კონფუციანელობა ინდუიზმი განსაკუთრებით ბაგავად გიტა და მთელი რაღაცეები და ასე ნაბიჯ უკვე ქრისტიანობასთან მივედი, მაგრამ არაფსოდეს ადამიანს არ უთქვია, რომ ეს არის სწორეო. მოკლედ, პავლეს ის ჩემთვის ძალიან ადვილია, რომ მე ადამიანისგან ეს არ მისწავლია როიძახის. ასევე შემიძლია მეთქვა, რომ ბიბლია მე ადამიანისგან არ მისწავლია. აქედან გავიგე საფთო წერილიდან, ღმერთიდან. იმას გამოეცხადა
ციგნი არ იყო ჯერ ახალი აღთქმის დაწერილი, ძველი აღთქმა კი იცოდა. ძველი აღთქმის ხელახლა გადახედა რომ გამოეცხადა, კარგად წააკითხა. გამოცხადებული იესო პავლეს კარგად აკითხებს ძველი აღთქმა. მე ის იყო ძველი აღთქმის მაგარი მცოდნე. ამიტომ ძველი აღთქმაში ახალი აღთქმა დაინახა, ეს ამოიღო და ეს იყო განცხადება, ეს იყო ევანგელია. ძველი აღთქმის გამოტანა ხდებოდა. ევანგელია ახალი არაფერი არ დაწერილა. ამიტომ ახალი თვისობრივად ახალი არ დაწერილა. ძველ აღთქმაში რაც არის, ის არის გამოტანილი ახალ აღთქმაში. და პავლეს სწორედ ამას აკეთებს და ამას აგენებს. იმად გონიათ ახალი დაიწერა რამე. ახალი რელიგია ეგონათ ქრისტემ შემოიტანა, ახალი პავლემ და სექტანტებად აიქვეს, ხო გახსოვთ რომ განცალკევებული ესე. ასე რომ მეც მესმის იმისი და მეც ადამიანისგან არ მისწავლია ქრისტიანობა. მათ ხარ არ მართმა და აი მღვდელი ყავთ, мама ყავთ. მე არ ყოლი ესეთი ვინმე. მოძღარი არ ამყოლია. არც მშობლებიდან გამიგია მე, არც ნათესავებიდან, რომ ქრისტე არის მხსნელი. ხო, რატომ მოგატყუებთ? აი, ვინც მე მიცნობს, რატომ მოგატყუებთ ამაში? რა ინტერესი მაქვს? თუ ხა თავს ვიქებ. სიმართლეს ვლაპარაკობ. ჩემთვის არავის არ უთქვია, რომ ქრისტე არის ის, რომ შენი ცოდვა გამოისყიდა. და ბიბლიიდან გავიგე. ხოლო ვიმწუჩი არა? თავიდან ესე პიტყულობ, მაგრამ ვერაფერს ვერ გობულო და ნელ-ნელა აღშორდები, აღშორდებოდი ამ წიგს მე. მოხდა სასწაული და მე მჯერა რომ საღთო წერილის მასწავლებელი თვითონ ის ავტორია, ვინც ეს დაწერა. და რომ მევაგენი იმ ადგილსაც მივადექი რომ ვისაც ღმერთი უყვარს, ღმერთი მიდის მასთან და ასწავლის, მე ეს დავიჯერე. მას მე აღშორდები და საუბრის პროცესში ხანდახან ისეთ რაღაცების მათვის და მახსენებს ბიბლიიდან რომ მეც თვითონაც გაოცებული ვარ. ამიტომ ჩვენ გვასწავლის ღმერთი, თვითონ ჩვენთანაც მე თქვენს უყელა. თქვენი მასწავლებელი არავინ არ უნდა იყოს ღმერთის გარდა. ჩვენ კი ერთმანეთს ვესაუბრებთ. ჩვენ კი ერთმანეთს ამ წარმოდგენებს უზიარებთ და ასე უცხადებთ ერთმანეთს ქრისტიანულ სიყვარულს. და არავითარ შემთხვევაში უპირატესობა რო რომელიმე ჩვენთაგანი არ უპირატესო. მე ვარ თქვენზე უპირატესო და თქვენ მემსახუროთ მე. არ არის ეგ სწორი. არა ქრისტიანული, აი პავლე ხო გახსოვთ. აი მთლიანად ვიზიარებ ამას თუ დამიჯერებ და ახლა აქედან ახლა გადავინაცვლოთ რელიგია ცრუსმადიდებლებში. აი სრულიად განსხვავებული არის. აი რატო ვაკრიტიკებ? კიდევ ერთხელ ამ საუბარმა უნდა გაგაგებინოთ ჩემი პიროვნება, რომ რატო ვაკრიტიკებ მართლმადიდებლობას რა? თან ასე უხეშად. ხო ძუ ძალიან უხეში ფორმით ვაკრიტიკებ, შეგენებულად. არა ისე რომ ტვინ დამბივლელ და არ ვიცი რას ვლაპარაკო. გავიმეორებ ყველაფერს რაც ვთქვი გუშინ და გუშინ წენ. ძალიან შეგნებულად. უბრალოდ ხმას აუწევ, ლექსიკონს სხვანაირს მოუძებნი, მაგრამ არასოდეს არ ვიტყვი, რომ იცი უიმე შემეცა და არ შევწდი, არა. ვარეს ვიტყვი. თუ ამას ძრა არ მოყვა კიდე და ისევ აი ესეთი დაკოპილი მღვდლები დაგხვდა ისევ მანდეს, ვიგინტარები ესენი. ეს არაკაცები სულყელა, ეს გათახსირებულები, რომ არც სამშობლო უყვართ. არც ხომი უყვართ, არც აჭარა, ამ დამპლებს ამეებს, ხო? დაკარგეს აფხაზეთი და შეიტყაპუნეს, გაჩერებული არიან ეს ვიგინდარები ესენი. და რო დაკარგეს, იმიტომ დაკარგეს, რომ ღმერთმა დააკარგინა, როგორც ისრაელერს ეუბნება, დაკარგავთ ამ ტერიტორიას. მაგრამ აღთქვე, გაჩერდით, დანებდით, დანებდა? ირემია 40 წელი ქადაგებს, ხო? 4-5 მეფის ის გამოიცვალა მაგან. ჩვენ ამას ვსვავლობთ და ახლა მე თავებში რა ხდება? ისინი ის საწოდებები კი არის გარბენ ეგვიპტეში. გადასარევი რა. ეგვიპტეში გაიქცა, იმიტომ რომ მათი წინაპრები ადრე ეგვიპტეში იყვნენ. გამახსენდა ამ კოლაფსის შედეგად რამდენი გაიქცა მოსკოვში საქართველოს, ეს უნამუსოები. და აი ეს არც ასხვენიათ რომ რუსეთში არიან რა. იცით ყველა ვინ გაიქცა რუსეთში? 90-98 წელს რვაგინებდა ტოტალური გინება იყო რუსეთის. სწორედ ეს ხალხი გაიქცა რუსეთში. დარწმუნებულიყავით რუსეთის მაგინებლები დღეს პარლამენტში ზიან, რომლებიც რუსეთიდან ფულ წამოიღეს. ეს წინააღმდეგობები ძალიან არ მოწონს რა ღმერთს რა. აგინები ერთ ეუნები, რუსეთს აგინები და რუსეთში ცხოვრობ მეთქე, არაკცხვენია. ბოდიშ მოიხადე მეც მეთქო. ეს ხო არ არის სწორი. ვაგინო რუსეთს და მე შევაფარო თავიკა სამსახური რა მე იქიდან და როგორ ღმერთი როგორ შემწყალობელია მაინც ხო? ამ ვიგინდარა ერის მიმართ, ისე როგორც მწყალობელიყო ისრაელის მიმართ. თორე ესენი არ იმსახურებდნენ არანაირ იმას, ხო? არც უჯერებდნენ, არც სიყვარულს, არც სითბოს არ იმსახურებდნენ. ამიტომ ეს მაგალითები ჩვენ ყოველთვის გქონდეს და ეს სული სახსნელი არის და ძალიან ახლობელი არის პავლე რუიზის. ეს არ მისწავლია ადამიანს, არც მე მისწავლია სემინარიიდან. არც სემინარის დოქტორი ყოფილვარ მე საღთო წერილის, არც თეოლოგი ვარ მე აკადემიური გაგებით. მკითხულობ უბრალოდ
ამ ნაშრომებს, წიგნებს და ვარ განსწავლული ამ სფეროში. მხოლოდ იმ ინტელექტუალური დონით, რაც ღმერთმა მომცახლა, იმიტომ რომ ინტელექტ შორის განსხვავებები, ჩემზე ძლიერი ინტელექტები ბევრი მინახავს და მომცმენია. და ჩემი შესაძლებლობები გათვალისწინებულია ღმერთს და ამ ჩემი ინტელექტის შესაძლებლობებში განმასწავლებს წიგს, წამაკითხებს, მასშოვნინებს. თამხრივ ვარ მე, ასეთი არაპრეტენზიულია სწავლული. ხო და ჩემი მასწავლებელი ღმერთი. ის მაგამაგებინებს, დამახმარებს ადამიანებს, უფრო ჩახედულებს ამა თუ იმ სფეროში, ნებისმიერ დარგში და უსმენ. და მე რო არ ვიყო ქრისტიანი, არ მოუსმენ არავის, ოღონდ მე უფრო ვიცი შერაიც. არა, უსმენ რა. გონირი ადამიანის მოსმენა ერთ სიამოვნება რო იცოდეთ. ხო, იმიტომ რომ ყველაფერს ღვერისავლე ადამიანი. მე ორი გეხმარება. და ეს არის ინტერესი, შემეცნების კენ სწრაფვა. იმიტომ რომ განათლებულნა იყოს კაცი, სინათლე საჭირო არის და მარტო ახლა ესეთი შიშველი ქრისტიანობა, სახელით ქრისტიანობა არ არის, შეარცხვენ ქრისტეს. ამიტომ არის ჩემოკარგებო იმედის მომცემი, რომ თქვენ არავიზე არ ახართ დამოკიდებული, დამოკიდებული ხართ თქვენ ინტელექტზე, თქვენ ნებასურვილზე, თქვენ მისწრაფებაზე და წყარო არის საფთო წერილი. ვისაც უნდა იყოს ქრისტიანი. თქვენი ქრისტიანობა არ არის სამღვდელოებაში სიარული, აი წყლის მოსხმა, რომ მოინათლეთ, ამიტომ კი არ ახართ ქრისტიანი. რომ მოინათლეთ, ეს წესებია ასეთი და მშობელმა გაგვაქანა და მოგვნათლა. ნამდვილი ნათლობა მაშინ არის, როცა იესო ცოცხალი იესო ქრისტეს ბიბლიდან შეხვდებით და თქვენ ან მიიღებთ ამას, ან არა. თქვენ არჩევანზეა ნათლობა. აირჩევთ იესო ქრისტეს ხლათ მონათლული ხართ და ამის რიტუალი ჩაატარეთ როგორიც გინდათ. მაგრამ არა ისეთი ცრუსმადიდებელთან წარმართთან მიხვიდეთ და იცი მასხურე რაღაცა. ხო ვიცით იქ როგორ არის, აქ მღვდელთან კი არ გარბის იოანე ნათლმცემელი და იესო ქრისტეს როი იორდანეში და წყალს დაასხამს. ეს ახლა სუფთა სიმბოლური აქტი არის ეს. მიანიშნებს რაღაც ღრმა აზრს. ამით არაფერი არ ხდება. წყალის ჩაყურყმელებაში კი არ ხდება. ეს არის მინიშნება იმ დოქტრინისა, რომ ადამიანი კვდება და ცოცხლება. ეს გამოისახება ამ ფორმულით. წყალში ჩაყვინთავდნენ ბაპტისტო, მაგას ქვია ბაპტისტები. წყალში ჩაყუყმელავდებოდა და მე ამოვითოდა. ესე კვდება და განახლდა. ეს არის სიმბოლო იმ შინაარსზე, რომელსაც მანამდე ეს ტიპი იღებს და ამას ადასტურებს ამ რიტუალით. ხვდები და როცა უკვე შინაარსი არ არის და მარტო ფორმაში ხარ, ეს არაფერს არ აკეთებს და ამიტომ არის ბაპტისტებიც როგორი გადასაყრელი ხალხი არის რა. და ამიტომ არის ასაკრიტიკებ რომელიღაცა მართლმადიდებლობას, როცა შენც ისეთი ვიგინდა არ ხარ ხო? დასავლეთის პროტესტანტული სისულელეები. და ეს საითკენ მიდის სოფლიოს კრიზისი აქ. ერთ-ერთი ძლიერი ნიშანი ის არის მასიურად ღმერთმა პლანეტაზე დაუშვა ბიოლოგიური ომის გარკვეული რაღაც, აი რაღაც ნიშნები რომ მუშაობენ ეს მეცნიერები და გამოუშვილეს ეს ვირუსი. თანახეთ რა მოხდა? რაღაცა კატასტროფა. ეხლა ხო დაიწყო ამის ისენი უკვე რაღა გახმაურდა, რომ ეს უკვე ეს მაგარი რამეა და ვიღაცების პასუხისმგებლობის საკითხი დადგა. რო ესა მოატყუეს რა ხალხი რა ყველანაირად და რამოდენიმე ის არის აქ. აი ამერიკელმა მეცნიერმა იქით იაპონელმა რაღაცას ნამდვილად უკვე ამაზე ეჭვიც არ უნდა შევიპარო. ჩვენ არ შეგყვარია თავიდანვე გახსოვთ, ღმერთს მადლობა რომ დადასტურდა. ხა როდის ათქვით, ჩვენ არაფერი არ წაგვიკითხე, არაფერი არ ვიცოდეთ. ხო? ბიბლიაზე დაყნობით თქვით ეგ ჩვენ. რომ ეს არის ხელოვნური. ხო, ვირუსი არ მithქვია რო არ არის? არის, მაგრამ ხელოვნურია. და ხელოვნური რო არის, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცაა ჩაფიქრებული. და ეს დაუშვა ღმერთმა. თელ თან ესეთი გლობალური მასშტაბით. იმიტომ რომ მთელი გლობალური მასშტაბით ადამიანი არის გამოთაყვანებული რა. წარმართულია დღევანდელი დედამიწა. წარმართობის სფეროში ქრისტე შეიყვანეს. პიროვნება წაართვეს თვისებები და უპირონო ღმერთთან აქციეს და ახალი რელიგიის ფუძემდებლებმა ესეც ერთ-ერთი იმად შეიყვანეს და ასე შეიქმნა ახალი რელიგია. New Age, ახალი ერა. და ამის პროპაგანდას ეწეოდა მთელი ეს ჰოლივუდის და სხვაც. და პიროვნულ ღმერთზე ვინც ლაპარაკობს, ის უკვე აგდებული დამოკიდებულებაშია, რო იცოდეთ, საზოგადოებასთან. აგდებული არის. ხო და აქ კიდე მართლმადიდებლობაში აქვს უშავათ არის საქმე. აქ ქრისტე კი არ არის პიროვნება. აქ არის პიროვნება მღვდელი თავის თვისებებით. ამიტომ უნდა იყოს ის კაი ტიპი. და რო არ არის კაი ტიპი და იპოვეს რო არ არის კაი, დაესხნით თავზე. ჩვენ მღვდელი როგორ შეიძლება კაი ტიპი არ ჩვენ ვიქნებით, მე და თქვენ კაი ტიპი. ჩვენ რო არა ვართ კაი ტიპი, იმიტომ მინდა ღმერთთან ყოფნა, რომ რაღაცნაირად ეს სულ აი ჩემთან იყოს და არ ჩამადეინოს რაღაც სისულელეები. ზა ჩემ ცნობიერებაში გაბატონდება მესამე ჰიპოსტაზი სული წმინდა, რა თქმა უნდა ის ბორკავს მე და არა ის
სადღაც 200 კილომეტრზე მარტოლობ ცხოვრობ, რას დამინახავს ახლა თავრობა და რა მე რას წინდა იმას გავაკეთებ. როგორ ის ღმერთი რო ხარი? ის ხომ იყურებს. აი ეს გაგება არ აქვს მაგათ. ამიტომ სპირიდონოვი ჩაკეტა კარები ხა და არავის არ უშვებს. ეს ხომ ცოდველი ბუნების მატარებელი არის, ვიგინდა რა, ავაზაკი, საბჭოთა ნომენკლატურა, ათეისტი და გათახსირებული კაცი და არა მარტო ეკა. შიოლაშვილი ყველაზე გათახსირებულია, რო იცოდეთ. ეს არის ზენიტი გათახსირების, ინტელექტუალ ყველანაირად. ეს რო ახლა მაგ რაღაცა მაფიის ის იქნება, უცვლელი ბოსი. მან შეიძლება ვინმე ისეთი მიიღოს, რომ იმან მერე ეს რაღაც დები ნაკლოვნება დაინახოს და გარეთ გამოიტანოს. თუ რაღაცა წასრო, იმას გამოაგდებენ და თან მიუსევენ ზაღლები გიპნოზირებულ მრევლს და დედას უტირებენ, როგორც იქ მიუსიეს რამოდენიმე, გადაამთის იქეთეს კობახიძე, ეს ცაავაც კიდე როგორ არის. არც ეს არის გაგა, ესეც გასრული ტიპი, ერთმანეთს რო ტალახებს ესრიან ეგ არის სასაცილო. იმიტომ რომ ადამიანის გამომსყიდველი მეორე ადამიანი კი არ არის. მოგდელი კი არ არის თქვენი მოძღვარი. ვიგინდა რა ისა, ვიგინდა რა. ამდა მოკიდეთ ხელი და როგორც პავლემა თქვა, თქვენ არავისგან არ უნდა ისწავლოთ, ხომ უნდა ისწავლოთ მაცხოვრისგან. რამეც არ ამ წიგში. დღეს ამით შემოიფარგლოთ, შემოკარგებოდა. დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.